Premieri specialur წარმომადგენელს Ზურაბ აბაშიძესა და Გრიგორი Კარასინს შორის პირველი არაფორმალური შეხვედრა უკვე შედგა. Შეხვედრა ჟენევის გარეუბანთან გაიმართა და მედიისთვის დახურული იყო. Შეხვედრის დასრულების შემდეგ კი პირველი კომენტარი Ზურაბ აბაშიძემ სპეციალურად ქრონიკისთვის გააკეთა. Premieri specialuri წარმომადგენლის განცხადებით არსებობს თემები, რომლებზეც თანამშრომლობის დაწყება შესაძლებელია. Ამ სახის პირველი კონტაქტი საქართველოსა და რუსეთის ფედერაციის ოფიციალურ წარმომადგენლებს შორის, რომელიც გაიმართა საქართველოს პრემიერ-მინისტრისა და რუსეთის პრეზიდენტის უშუალო მითითებით. Შეხვედრა გაიმართა ჟენევის გარეუბანში. Აღნიშნეთ, რომ ჩვენ სახელმწიფოებს შორის ურთიერთობები ფაქტობრივად ჩიხშია მოქცეული და საჭირო ამ ჩიხიდან გამოსავალის ძიება. Შევთანხმდით, რომ გარკვეულ თემებზე ვერ ვთანხმდებით. Ამიტომ დასაწყისისათვის სასაუბროდ განსაზღვრეთ ისეთი თემები, როგორიც არის სავაჭრო ურთიერთობები, ჰუმანიტარულ-კულტურული კავშირები და რეგულარული საავიაციო მიმოსვლის აღდგენა. Მოვილაპარაკეთ, რომ დიალოგი ამ ფორმატით გაგრძელდება რეგულარულ საფუძველზე.